როდესაც დაიწყო აქ ზნეპის არაჩვეულებრივი შენობა იდგა იმის დემონტაჟი რუსთავი ორი სასაშენო მისამატებლად აქ დიდი შენობა იდგა კარგი და რაღაც უბედურება კოდალები თუ რაღაცებით ინგრეოდა ეს შენობა ჩვენი სახელ განზარდა მე დაიწყეს ბეტონის მანქანებმა სიარული ქვემოთ და ამან უკვე ამის მერე უკვე დავინახეთ რომ დეფორმაცია დაიწყო აი ზევით ნახეთ რა ხდება. ამ ხელა ნაბრალია. აა, მიქხა ამატურა ჩანს უკვე და ეს წარმოუდგენელია. ეს გაკეთებულია. მთელი ღამე ქარი როა ბატონოშანო. ვაიმე, სახლი აი გეგონება ირწევა, ესე დღეში. არა, შეუძლებელია. ძალიან ცუდ პირობებში, იმიტომ რომ ძალიან ზღვარს ზემეთათ არის გადაცილი, ზღვარს არის გადაცილებული უკვე ჩვენი корпуსის გადახრა და საშიშროება ყოველდღე გვემუქრება და ბავშვები გაყვანილი ყავს, ჩვენ ვართ რისკის ქვეშ და რა ვიცი ხა რამდენხანს შეიძლება რომ გაგძლდეს ეს ყველაფერი, არ ვიცი. ეს გაიხსნა რა. შუა ძირითადად ეს დაზიანდა, რაც ახლოს იყო. მიგეუბნები დაყვანივით ირწევოდა მთელი 2 წლის განმავლობაში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ რუსთავი ორის დემონტაჟმა და აი ამ შენობის მშენებლობა. ამ შენობამ განა. დე მოძრაობდა ძალიან ძიმე ტექნიკა, მუშაობდა კოდალა, ეს შესამჩნებლო მასალა იყრებოდა პირდაპირ ქვევით. ანუ არაფერი ის არ იყო დაცული ეს უსაფრთხოების ნორმები, არაფერი. ჩვენ მიმართეთ მერიას, ჩვენ მიმართეთ გიგი უგულავას პრეზიდენტს ყველას, მაგრამ არავინ ყურადღება არ მოგაქცია. ეს დაიწყეს ამ შენობის დანგრევა რაღაც კოდალებით, რაღაც ძველი ეს ფილმებში რო გინახავ დიდი მისი ურტყამდნენ რაღაცებს და ამას გამოქონდა ვიბრაცია ქონდა მთელ სახლში, პირველიდან მეცხრე სართულამდე. არც ერთი ინსტანცია არ დაგვჭა, რომელიც ჩვენ არ გავიარეთ. პრეზიდენტთან წერილი, ქალაქის მერთან, პრემიერ-მინისტრთან, გამგებელს ხო რამდენი წერილი, ცალკე სანიაღურეზე, ცალკე ისა. მიმართავთ თხოვნით ბატონ გიგი უგულავას, პირად კონტროლზე აიყვანოს ეს საკითხი და უსწრაფესად მოხდეს ამ პრობლემის გადაწყვეტა. გადაწყვეტა ვიმეორებ მდგომარეობის შემდეგში. უნდა ძალიან სწრაფად შემუშავებული იქნეს პროექტი, რომელიც ან უზრუნველყოფს სრულფასოვან გამაგრებას მთლიანად корпуსის და უზრუნველყოფს ცხოვრების შესაძლებლობას, უსაფრთხო ცხოვრების შესაძლებლობას, ან თუ ეს აღარ არის შესაძლებელი, უნდა მოხდეს სწრაფად გაყვანა მაცხოვრებლების და მათი დაკმაყოფილება შესაბამისი ფართებით.